შეხოდრად არის ძალიან მნიშვნელოვანი. გაიგებენ მეწარმეები თუ სტანდარტები როგორ უნდა დაიცვან, როგორ უნდა აწარმოონ, ბიუღინო იქნება თუ სხვა საქმიანობა. მნიშვნელოვანია ამ საკითხზე რომ არასამთავრობოები გვეხმარებიან ამ საკითხებში. მეწარმეებთან ვიწევს, უწევთ ინფორმაციის მიწოდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეწარმეები უფრო გაეცნობიან ამ სასიკეთო საქმეებს გაკეთებას. ყველა ინფორმაცია მნიშვნელოვანია, რაც დამატებით მივიღებთ. სწავლა ყველაფერში კარგია, ძალიან კარგია არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობა სოფლის მეურნეობაში. განვითარებს ჩვენ სოფლის მეურნეობას და ესენი იქნებიან ჩვენი ანუ ჩვენი სიტყვის მიწოდებლები, რა შეიძლება გაკეთდეს უფრო კარგად და ხარისხიანად. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი სოფელი დაკავებულია სოფლის მეურნეობით, კერძოდ მეხილეობით, მევენახეობით. და ასეთი ტიპის შეხვედრები ღონისძიებები და ხელს უწყობს მათ ინფორმირებულებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განახორციელონ პროექტები, როგორ უნდა განახორციელონ პროდუქციის მოყვანა, ხარისხიანი პროდუქციის მოყვანა. მეტად ორგანიზებული იყვნენ, შექმნან კოოპერატივები, ისარგებლონ იმ ფასეულობებით, რაც ევროკავშირის პროგრამებში ზის და რაც ევროკავშირის სტანდარტები ითხოვს. რომ მეტად ეს რა თქმა უნდა ეტაპობრივი პროცესი, ერთდროულად არაფერი არ ხდება და ეს მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს ფერმერების ინფორმირებულობას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განახორციელონ პროგრამები იმ სტანდარტებთან მიახლოებით, რაც აქვს ევროკავშირის მოთხოვნა. ჩვენ ჩავატარეთ საინფორმაციო შეხვედრები თელავისა და გურჯაანის სოფლებში. ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის საკითხებზე ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია შეხვედრამ და მათ კონკრეტულად აინტერესებდათ ისეთი საკითხები, თუ როგორ მოხდება მათი ჩართულობა ამ საკითხებთან მიმართებაში და აინტერესებთ ის კონკრეტული ნაბიჯები, რითიც შეუძლიათ რომ თავიანთი მოყვანილი პროდუქცია გაიტანონ ფარგლებს გარეთ. ასევე ძალიან საინტერესო თემა იყო და ძალიან პრობლემური თემა არის მათთვის რეალიზება პროდუქტის შიდა ადგილობრივ ბაზარზე. ჩვენი ორგანიზაციის მედია ცენტრის ბაზაზე არსებული რესურს მაგიდა გაუწევს კვალიფიციურ კონსულტაციას და იმედი გვაქვს რომ უკვე ახლო მომავალში დამსწრეთა დიდი რაოდენობა მოგვაკითხავს როგორც ადგილზე, ასევე შეგვეხმიანებიან ტელეფონის ანუ თქვა სოციალური ქსელის მეშვეობით და მოახდენთ მათ ინფორმირებას მათთვის საინტერესო საკითხებზე.